არსებობენ ნიჭიერი ადამიანები, მოდი ისე და ნიჭიერესებიც. ნიჭიერესებიც, რა თქმა უნდა, როცა ადამიანი არის შემოქმედებითი მთელი თავისი ბუნებით და ამ შემოქმედების ნებისმიერ მიმართულებაში ყველაფერი კარგად გამოსდის. აი ეს პროგრამა. ერთ სფეროში შეიძლება იყოს ძალიან ნიჭიერი და მაგარი, მაგრამ ყველა სფეროში უკვე ეგოისტობა არ შეიძლება. მხატვრობაში, მხატვარი, მოქანდაკე, პოეტი, მწერალი, მოკლედ ყველაფერია ის ადამიანი, ვისაც დავურეკავთ ახლა და მიულოცავთ დაბადებას. ეს თქვენს კარგად იცნობთ ალბათ და საზოგადოებაც ზოგადად იცნობს, რა თქმა უნდა. ჩვენი ეთერიდან მაინც ხო, იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა ჩვენი სტუმარი. დავით ლუკა კაფიაშვილი. აი ამ ადამიანს დღეს შეუსრულდა 50 წელი და მე მგონი ჩვენი ხმა ესმის კიდეც უკვე. დილამშვიდობისა, ბატონო დავით, გესმით ჩვენი ხმა. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. გამარჯობა ხალხო, გამარჯობა, როგორ ხარ? მოგესალმებით. თავად როგორ ძანდები? ჩვენ დაგირეკეთ იმისათვის, რომ თქვენთვის ძალიან ლამაზ და მშვენიერ დღეს მოგილოცოთ დილამშვიდობისა კითხრათ და მოგილოცოთ დაბადების დღე. ჩვენ ამპლუაში ხართ რა? რა თქმა უნდა, გილოცავთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას გისურვებთ და ძალიან ბევრ საქმეს ასე თქვენ აკეთებთ და ამ ბევრში ყველაფერი ძალიან საინტერესო და მისაღები და კარგია, წარმატება უნდა გისურვოთ და მხარში უნდა ამოგიდგეთ თუ რამე შეძლებთ. ბატონო დავით, ნახევარი საუკუნე უკვე, როგორი შეგრძნებაა? მე კი ვარ ჯელურად მიუხედავად ესეთი საშინელი ფაქტისა, მაგრამ ყველაფერი წინ არის. თავარია ენერგიულა და ესე ცხენზე მჯდომელი უნდა შეხვდე ყველა ესეთ დიდ თქვენგან ენერგია არ გვიგვირს პრინციპში. ყველა ასაკს თავისი სილამაზე აქვს და ალბათ თქვენს დამეთანხმებით, ხო? თავისთავად სიმძლე უნდა გემატებოდეს ადამიანს. მეგობრები აწყობენ აი ამის აიუბილეოს. რაღაც საშინელებას მიმძღავს. აი ეს საშინელება გვაინტერესებდა ზუსტად. როგორი იქნება ეს საშინელება? ну თავისთავად დოღების და ცხენების და ხმლების და ხანძლების ხნების გარეშე აქ არის ხება და რაღაც უცნაურად უნდა ეს გააკეთონ ჩემო მეგობრებო და არ მიმხერენ აი ესეთ უცნაური მეგობრები მყავს ნახოთ მოგახსენებთ ჩემო ძილს ახლა მე მგონი კარგი ბატონო დავით მაშინ კონკრეტულად ის გითხარით უახლოეს პერიოდში ბევრი რაღაც გაქვთ ჩაფიქრებული და მაინც გვაინტერესებს ყველას რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ ამ ყველაფერს შეასრულებთ და გააკეთებთ და დარწმუნებული ვარ როგორც ყოველთვის კარგად გამოგდით ხოლმე თუნდაც ზაფხულის თვეებში უკვე რაღაცები გაქვთ ფიქრებული ივნისში ბაზალეთზე რაღაც ხდებაო გავიგეთ ბაზიერთა და ის დოღის დიმეიარაგეთა ფესტივალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ეს ყველაფერი გვაინტერესებს რას აპირებთ კონკრეტულად და როდის რომ საზოგადოებამ ამ უკვე გაიგოს ანონსად მოგახსენებთ რომ 6 ივნის იქნება სულის დოღი მოგახსენებათ ხევსრული წესით ყოველ წელიწად ჩვენ მართავთ ასეთ ღონისძიებას ვინ ტრადიციებს როდესა როგორც აკეთებდნენ ჩვენი წინაპრები ამ ყველაფერს სამწუხაროდ გვახსოვს ის შემზარავი ფაქტი რომ დუშეთის ბატალიონი გმირულად შეეწირა ამისთან ჩვენ სამშობლოს და მათი სულის დოღისად აკეთებენ ხესურნი აი ამ დღესასწაულს დიდი სანახაობა იქნება და დიდი ესეთი სევდანარევი დღესასწაული და ეს არის 6 ივნისი ჩემო გარგება. დაახლოებით 40 საქართველოში მე მგონი აი ესეთ ხალხურ დღესასწაულებში და ხალხურ დოღებში იშვიათად რომ ამდენი რაოდენობის ცხენი მონაწილეობს. დაახლოებით 40-45 ცხენია მთელი საქართველოდან ჩამოსული ჩემო გარგება. აქ გამართება თავისთავად იმპროვიზირებული, უსწრაფად კეთდება ხოლმე ეს ყველაფერი, რამე თუ ამას ხევისბერები უძღვებიან და იმათ მოუწო კარგად იციან ვიდრე ნებისმიერმა სცენარისტმა როგორ მოიქცეთ ხოლმე ამ შემთხვევაში. ხო. ეს ერთი შემდეგ 4 ივლისს უკვე იქნება ბაზიერთა და მეიარაღეთა შეკრება. შარშან გაკეთდა პირველი და წელს უკვე მეორედ ჩვენ უკვე გავაფართოვეთ და ჩამოდიან ჩრდილოკავკასიელები ჩემო კარგად. ჩამოდიან საქართველოს ყველა კუთხიდან ხო ჩამოდიან და ჩამოდიან ბაზიერნი. მეიარაღენი გამოცდილი ოსტატები და ახალბედები ჩვენ მათ ცალცალ გვერდიგვერდ ვაყენებთ ხოლმე რომ ახალგაზრდებმა უხუცესებისგან და გამოცდილებისგან მიიღონ მეტი გამოცდილება ხოლმე აქ მიდის ხოლმე აზრთა და ტექნოლოგიების გაცვლა და გამოცვლა აქვე იჭედება უნიკალური ქართული ფოლადი კი ბატონო დავით მე წინასწარ შემიძლია გითხრათ და ნებართვაც ავიღო რომ ამ თემაზე უფრო ცლადად შეგვიძლია ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად და ალბათ დაგხვდებით
როცა იდება შემოგარგება, მე თქვენ მიყვარხარ და იცითებ თქვენ. ჩვენ ძალიან მიყვარხართ, დიდასწრებით კიდევ ერთხელ უდიდეს პატივისცემას გამოხადავთ და სწორედ ამის დამსახურება იყო ის და აქედან იყო გამოწვეული ის რომ ასე დილა ადრიან დაგირეკეთ და არ მოგასვენეთ მოკლედ ამ დაბალ. დიდი უფალს ხალხო, დიდი მადლობა. ბატონ დავით, ნახატებზეც უნდა კითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი საუბრის პარალელურად ახლა რადიო 1 წერტილი G-ზე, ვინც შეგზანდება შეუძლია თქვენი ნახატებიც რომ იხილოს ჩვენს ეთერში ტრიალებს ახლა ეს ნახატები. დოღზე ვისაუბრეთ, ფესტივალზე ვისაუბრეთ, მაგრამ საკუთარი ნახატების გამოფენას არ გეკმავთ? ხო, იცით, მე ალბათ სულ საყედროს ჩემი მეგობრები და ჩემი კოლექციონერები რომ საქართველოს უკვე დიდი ხანია გამოფენა არ გამეკეთებია და უკვე ალბათ ამზაფხულს ამ ღონისძიებაზეც დაგპატიჟებთ უკვე ჩემთან და აი დეტალი არსებობდა ესეთი გასვლითი ეთერების გაკეთება შესაძლებელი იყოს რომ ხანდახან აკეთებს გააკეთოთ ხოლმე ეს ალბათ რეპორტაჟურად შეიძლება რეპორტაჟის მომზადება ეს ყველა პირობებს ამისათვის თქვენ თუ მომთინებთ სიამოვნებით დიდი მადლობა მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით გისურვებთ წარმატებას ყველა მიმართულებით შეიძლება კიდევ რა თქმა უნდა გისმენთ ხო მე მინდა გახაროთ რომ წელს უკვე დაუდგენელი თარიღია მაგრამ ამაზე მუშაობს ჩემი მეგობრების ჯგუფი და მე წელს მინდა რომ საერთაშორისო ფესტივალი ჩატარდეს ბაზაროვის პირას ციხესიმაგრე მაგრამ უკვე საკვანში მე მინანკრეთა დიახ დიახ სხვადასხვა ქვეყნებიდან და თუ გახსოვთ თუ ალბათ მიხარია ჩემთან ერთად ის რომ ჩემმა შაფაროსენმა ბიჭებმა დიდი დღესაც დაული და დიდი ცეცხლი დაათეს რომში იცით ხო ეს კი როგორ არა დიახ ხო და მაგებთან ერთად და საერთოდ ხრიდოლზისთან დაკავშირებულ ყველა ჯგუფთან საქართველოში მაქვს ახლა მოლაპარაკებები რომ იქნება ქართული საბრძოლო ხელოვნების დღესაც დაულით გავაკეთოთ აქტა მეგონაითაც კარგი იქნება და თუ კი რომაელები გვიწვევენ იქ ჩვენ ჩამოვიყანოთ ეს სოფლიოში ყველა ესეთი გადარეული ადამიანები და ერთად ვიყოთ ამ ეს რა თქმა უნდა კარგი სანახაობა იქნება და საინტერესოა თავარია დიდი მადლობა სახელი შეგარქვით თქვენ ქვიათ პიკადორები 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 შენიერია რა არ უწოდებიათ და ეს ახალია ჩვენთვის კარგია ძალიან მოგეწონა მადლობა ბატონ დავით უღმესი მადლობა მოკლედ ჩართვისთვის ამ განწყობისთვის და იმ ყველაფრისთვის რასაც თქვენ აკეთებთ და გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებას და კიდევ ერთხელ გილოცავთ დაბადების დღეს გიგულეთ თანამოაზრეებად გიგულეთ მხარდამჭერებად ყოველთვის მადლობა და გემშვიდობებით და ჩემს მენელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ რომ ბატონ დავით ლუკა ქაფიაშვილს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერს მხატვარს მოქანდაკეს პოეტს მწერალს და ძალიან კარგ ადამიანს რომელიც ნახევარსაუკუნის გახდა